კი მიხვდებით, სადა ვართ, მაგრამ სამარცხვინოები ხართ ისე, აი გინდა გიწყინოთ, გინდა არა, ხო? საქართველოს მოქალაქეებზე 40 რამდენი თქვეს? 88 ლარი, ხო, უცხოელებზე 73? მაგარია და ამასობაში, ანუ ოთხი ადამიანი ბავშვებით ხო სამი წლის ზემოთ თურმე ეგეც რა ქვია სამი წლის ზემოთ იხდი. რა მაგარია, ხო? აი ესეთი ღორები ნუ ხართ. ხო? ეს ადრე არავის არც აინტერესებდა, ხო? ეხა ეგ თუ არ გავედი, მე ბოდიშ მომიტხოვე და მაგარი ფეხებზე მკიდია ეს ჩამოკიდებული, ჩამოკონძიალებული კაფსულა. მაგრამ ბავშვის როცა აქვს ინტერესი. მაგრამ უნდა გცხვენოდეთ, ხო? 43 ლარი აი ჩამოკონწიალებულ რაღაცა დებილობაზე რო გახვალ დადგები, ხო? ბევრს რო გონია წაიმარიაჟებთ, უტინოები ხართ, არ მიწყინოთ ეს, ვინც აი იმაში საქართველოს მოქალაქეებს გვეხება 43 ლარს გადაიხდით. პრინციპიალურად თუ არ გადაუხადოთ აი ამ გოთვერნებს, ხო? ხო, ფულის აი მონებს, ეს ზუსტად ასე არის, გინდა მიწყინოთ და გინდა გაუხადოთ და მერე მოიფხანენ თავს. ხო, რომ დაუჟანგდებათ ეს ყველაფერი, ხო? ხა უცხოელებისთვის ეს დიდი არაფერი არაა, ხო? ერთჯერ შეხედენ და ხა უი, ამის საუმიყვანე ძალიან ბევრს უთქვია, რა არის, ხო, ჩამოკიდებული რაღაც ჩამოკონწიალებული კაფსულა და ამასობაში სად, ხო? აი მიღმებში რო გაივლი, იჯიჯირობით გაპარტახებული საბჭოთა კავშირი არის და ეს გონია ევროპა, ხო? აი თქვენ საცოდაებო თქვენ. ამასობაში მე მგონი ჰა ერთ ახლო მომავალში ის ფასიანი გახდება მოფსმა, ხო? აი ეს მოფსმა უნდა პირდაპირ სიტყვები ვიხმარო, მოჯმა მოფსმაც ბარემ მიაწერეთ იქ. თუმცა ეგრე არაა, გასაჩერებლებზე 5 ლარი ბიომატ, აი ნერვები მოგეშლება კაცს. უცხოელს ახევთ 5 ლარს და ქართველებსაც 5 ლარს. იდიოტები ვართ აი აქ ევროპელები, ევროპაში რომ მიგიზღვიეთ თავი ტვინები გაამოძრავეთ ცოტა და პირები გააღეთ იქ. დემონსტრაციებზე კი არ უნდა იყოთ. აი ეს რაღაცებს უნდა მიხედოთ ჯობია. ხო? აი ეს რო ამოხვა კი ბატონო ხო, საკუთარ ქვეყანაში და საკუთარ სამშობლოში აი ეს სიღორის პიკი არის ხო, ვეღარ გაძეხით თქვენ ამასობაში, აი ეს მაგიტომაც მოვა ხო, ის დრო, როცა დაგემხობათ თავზე ყველაფერი. და მერე გახსენდებათ რა არის სინდისი, ნამუსი, ხო, როგორცაა ყოველთვის სამშობლო მამული და ხო, ერი, ყველაფერი არავის აღარ ახსოვს, ხო, მამული, ერი სარწმუნოებაო, ფეხებზე დაიკიდეთ უკვე და ფულის კეთებაზე ხართ გადასულები და რითი ვეღარ გაძეხით თქვენ შობელ ძაღლებო თქვენ.